ზოგადად თბილისიც და რეგიონებიც რომ შევადაროთ, მართვის სტილი თუნდაც მომხმარებლის ქცევა, მოთხოვნა, ვიზიტორების გეოგრაფია და ასე შემდეგ, რით განსხვავდება დედაქალაქი უკვე რეგიონებში, თუნდაც გამოწვევების და შესაძლებლობების თვალსაზრისით? ბატონო, მოთხოვნები არის ზოგადად სხვადასხვა ხოლმე რეგიონებში, ან განსაკუთრებით რეზორტული ტიპის სასტუმროებში და უბრალოდ სასტუმროში, სადაც შეიძლება შეხვიდე, დარჩე, დაისვენო, ღამე გაატარო, იმიტომ რომ თბილისი, რადგან ქალაქია, ასე თუ ისე უმრავლესობა დროს ტურისტი ატარებს ხოლმე თვითონ ქალაქში, ათვარიელებს სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებს და ასე შემდეგ და ჭამითაც ძირითადად უნდა ხოლმე რო სამი სხვაგან ჭამოს ქალაქში, აი ეგეთი ისა. მაშინ როდესაც რეზულტული ტიპის სასტუმროებში ნაკლებად გადიან ხოლმე ქალაქში და უფრო მეტად რჩებიან სასტუმროში, რაც იმას ნიშნავს, რომ სერვისებზე აქვთ ხოლმე მეტი მოთხოვნა. ანუ ჭირდებათ უფრო მეტი ვიდრე ჩვეულებრივ სასტუმროში და ზუსტად მაგას ვცდილობთ ხოლმე, რომ თუ ეს არის რეზულტული ტიპის სასტუმრო, მოდი დამატებით რა შევთავაზოთ. და რა შეიძლება რომ შევთავაზოთ? აი მათგან ასე თქვა ეს ყველაზე დიდ წონება სურვილს, ინტერესს რა იწევს, ასე ვთქვათ, ქართულ სტუმარებს ეძლობა. ორი ნაწილი სხვათაშორის, ყოველას უყვარს, რა თქმა უნდა, სპა და ამიტომ ცდილობთ ხოლმე, რომ პაციენტი ყოველთვის შევთავაზოთ მაქსიმალურად მაღალი ხარისხი, სადაც იქნება კარგი პროდუქცია, იქნება სხვადასხვა გასართობები, მაგალითად გორინში ჩვენ ვთავაზობთ რამდენიმე ტიპის საუნას, ვთავაზობთ ძალიან ბევრ მასაჟებს, ღვინის დეგუსტაცია გვაქვს ხოლმე მაგალითად. აუცილებლად თუ გავაცნოთ ქართული ნაწარმი, ქართული ალკოჰოლის სასმელები, თავისი მარანი და ასე შემდეგ. გვაქვს აგრეთვე დიდი ეზო და ძალიან უყვართ ხოლმე, თქვათ, ბუნება და ამიტომ დიდ აქცენტს ვაკეთებთ ხოლმე მაგაზე. მათ შორის ხშირად თუ ჩამოდიან ბავშვები ხოლმე, ყოველთვის ვცდილობთ, რომ ბავშვებისთვის ცალკე რაღაცა იყოს, რომ ბავშვებმა შეძლონ გართობა და მეორეს ხმ შოლებმა შეძლონ დასვენება ხოლმე.